Idevărtcan Mogesan Lovit, Esaris Cronica Ursatze, Melevan Quatașidze Vardagam și Bașinahot. Bruxelles recomandăție bise sule baze Eurocomisie, Eurocaușirii Selcepsa de Europis Sakmeta, Ministreps Mohsene Bazgat, Snops Ramoludin, Iaux Cartum Hares, Pirda Piricartua Cronicași. Odzdatia ta semetica eduli bileti de mzadeba Bruno Marsis grandiozuli concertistuis detale viram de nimetuci. Საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ კანონში შესატანცვლილებებს პარლამენტის თავმჯდომარემ ხელი მოაწერა. Დოკუმენტის მიხედვით ეროვნულ ბანკში პირველი ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობა შეიქმნება, რომელსაც ეროვნული ბანკის საბჭო დანიშნავს და საჭიროების შემთხვევაში გაათავისუფლებს. Რა არგუმენტები აქვს შალვა პაპუაშვილს და რა შეფასებები კეთდება პოლიტიკურ სპექტრში? სოფო ბერიძე განაგრძობს ამ თემაზე საუბარს. Levan, am concretul ცვლილებების და პარლამენტის თავმჯდომარის მიერ ხელმოწერილი კანონის შემდეგ ეროვნულ ბანკში იქნება პირველი ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობა, რომელსაც მსგავსად სხვა ვიცე-პრეზიდენტებთან დაკავშირებული არსებული რეგულაციებისა თანამდებობაზე დანიშნავს და გაათავისუფლებს ეროვნული ბანკის საბჭო. Როგორც პარლამენტის თავმჯდომარე წერს, სამომავლოდ აღმოიფხვრება ყოველგვარი ბუნდოვანება იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ უნდა შეასრულოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობა მისი არყოფნის ან უფლებამოსილების შესრულების შეუძლებლობის შემთხვევაში. Პირველი კანონმდებელი დამატებით წერს იმასაც, რომ ამიერიდან ეს საკითხი მოწესრიგდება მაღალი კვორუმის საჭიროების მქონე ორგანული კანონის თანახმად და არა უშუალოდ ეროვნული ბანკის შიდა რეგულაციიდან გამომდინარე. დამატებით მაყურებელმა კარგად იცის, რომ საქართველოს პრეზიდენტმა ასევე პარლამენტს წარუდგინა ეროვნული ბანკის საბჭოს ორ ვაკანტურ თანამდებობაზე კანდიდატურები ქართულ ოცნებაში, ახლა იმის გამო წუხან, რომ Salome Zurabishvilma esets konsultatsiebis gareshe gaaketa. Კანონთან დაკავშირებული მსჯელობიდან საზოგადოებისთვის ცნობილია, თუ რა პრობლემის აღმოფხვრას ემსახურებოდა არსებული კანონი. Ცვლილების მიღებამდე არსებული მდგომარეობით ეროვნული ბანკის შესახებ კანონის თანახმად ეროვნული ბანკის პრეზიდენტს ხავდა სამი ვიცე-პრეზიდენტი. Ამავე დროს კანონი არაწესებდა რაიმე წეს, მათგან რომელი ასრულებს პრეზიდენტის მოვალეობას მისი არყოფნის შემთხვევაში, ან რა პროცედურით უნდა მომხდარიყო რომელიმე ვიცე-პრეზიდენტისთვის მოვალეობის შესრულების დაკისრება. Ამ საკითხის მნიშვნელობა დადასტურდა მას შემდეგაც, რაც მიმდინარე წელს 2 მარტს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს კობა გვენეტაძე სამოეწურა უფლებამოსილების ვადა და კანონის რეგულაციის არარსებობის პირობებში ერთ-ერთ ვიცე-პრეზიდენტს პრეზიდენტის უფლებამოსილება დაეკისრა არა კანონის, არამედ შიდა რეგულაციის საფუძველზე. ეს მდგომარეობა დღემდე გრძელდება. ეროვნული ბანკის მნიშვნელობიდან და ეროვნული ბანკის პრეზიდენტის როლიდან გამომდინარე აშკარაა, რომ საჭირო ამ ბუნდოვანების აღმოფხვრა ისეთი ფუძემდებლური საკითხის არა შიდა რეგულაციებისთვის მინდობის, არამედ საკანონმდებლო რეგულაციის გზით. შესაბამისად, პარლამენტი, როგორც ხალხის წინაშე სახელმწიფო ორგანოების სათანადო ფუნქციონირებისთვის საჭირო საკანონმდებლო ჩარჩოს შექმნაზე პასუხისმგებელი ორგანო, ვალდებულია იმოქმედოს და აღმოფხვრას არსებული ბუნდოვანება. Სწორედ ამ პასუხისმგებლობით იყო ნაკარნახები შესაბამისი ცვლილებების ინიცირებაც და პრეზიდენტის ვეტოს დაძლევა. Ერთადერთი განსხვავება ვეტოსა და ჩვენს მიერ მიღებულ კანონს შორის იყო რა, რომ ვეტო ითვალისწინებდა სამი ვიცე-პრეზიდენტის არსებობას ეროვნულ ბანკში და ჩვენი კანონი ითვალისწინებდა პირველ ვიცე-პრეზიდენტს პლუს ორ ვიცე-პრეზიდენტს. ანუ მეტი განსხვავება არ იყო ამ ორ კანონს შორის. შესაბამისად, ამის გარშემო მომხდარი აჟიოტაჟი რომ არის შექმნილი, ეს ყველაფერი მიუთითებს იმასე, რომ ვიღაცას უბრალოდ სურს ხელოვნურად გააღრმავოს ინსტიტუციური კრიზისი, შექმნას ინსტიტუციური კრიზისი ეროვნულ ბანკში. ჩვენი ერთადერთი მიზანი იყო ხელი შეგვეშალა ამ მიზნის რეალიზებისთვის, არ შექმნილიყო კრიზისი, ინსტიტუციური კრიზისი ეროვნულ ბანკში და სწორედ ამის გამო დავძლიეთ ვეტო. ვიცით რა არის, მე მაინც მშვიდობა შტაბეშტილება, რომ ქალბატონი სალომე ცდილობს თავისი რადიკალიზმით ამით საზოგადოებას თავი დაამახსოვროს. გარკვევით აუხსენ და უთხარით, ეროვნული ბანკის კანდიდატურები უნდა იყოს კონსენსუსის საფუძველზე შერჩეული. ვერ გავაგებინეთ, რა გავაკეთოთ? აი ამ იწილოს იქ, რომ ჰარში ყავს დატოვებული ისე როგორც CSCO, ისე როგორც ეროვნული ბანკი. არ ჯობია, რომ დავჯდეთ, შევთანხმდით ერთხელ მოგვატყუა, შევთანხმდით მეორედ, ისევ დუმს და რატო აკეთებს ამას, ვერ გეტყვით.
Martuli partii sunt poziții, sunt zgâusat opoziții urigant, obabit sa ceneps rom sa cartolos prezidentis Mirzard, genil candidatul Epsavara, udut parlament și naclebim harda cera ekneba, strategia armeșene beliari, sertaderti romelit sau brops romam, sa etxet sau cile belia, opoziții ur partii eps șoris, consultație bi roman goțiri zero nuli banki, scopili prezidenti, ki am bops rom, tu am ur candidatura s parlamenti, mai înțar ce sta strulat da complecteba ero nuli banki, sapcio, sa boloti kneba su. Rom am șuitcațiani gundi danari kneba arțerti, iseti rom lăsăt ședzleba rom eronuli bankis prezidenti gahtes. Eronuli bankis aptoși aris șuidi, cevri, damas, emateba, ori, ahali candidati, dat, armă uidgin, otrones, ahali candidati, da, am pisa parlamentul, avevul, treiana, ce se bol, eronuli bankis aptoși, s-a dat realurat, ar arsebob, mama vali, eronuli bankis prezident. Eronuli bankis a candidati, sau teori, mod, hona, profesionale, bite, ikone, mi-u cărțo, me ori, dan, ert, switchno, pa, tunca, arat, honda, nișno, la mania, am cacineva, mohtes, ori, vesi, robos, profesional, mi-u cărțo, e bilo, bisa, magra, am pola, persazri, cargeba, impozio, de ses, cartul, usne, bam, bob, strom, radga, prezident, ma, arșe, utaha. Candidatii, mat parlament, istorie, sinim, amas, hars, ar da ucere. Pe picru, bara, mat partii și gnuc negaieros, opoziția, consultația. Opoziția, negaieros, consultația, site opoziției, urpormazeți. Ar exit mi-u divort, imitor, țalke uli, deputate, vizgadați, cotele, bă, veri, mohtez, ca ulina, sporocezi, am tot. Cei nu încurcă vreo probit, am candidatul candidat ca fiul obit, auzile belia, saieto, opoziția ușe da pe bani. Საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში ცვლილებებს, რომელიც თავის მხრივ გულისხმობდა ეროვნულ ბანკში პირველი ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობის შემოღებას, ხელი დღეს მოაწერა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ, იცით, რომ აღნიშნულ კანონს ვეტო საქართველოს პრეზიდენტმა 23 თებერვალს დაატო. Მადლობა ქრონიკის პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა სოფო ბერიძე საუბრობდა. Როგორას რულებს საქართველო ბრიუსელის 12 რეკომენდაციას სამსაკითხზე ევროკომისია ევროკავშირის ელჩებსა და ევროპის საქმეთა მინისტრებს მოხსენებას გააცნობს. შეხვედრები მიმდინარე კვირას ბრიუსელსა და სტოკჰოლმშია დაგეგმილი, გაკეთდება პოლიტიკური შეფასებებიც. ოქტომბერში ცნობილი გახდება შეფასების დეტალური ანგარიში, რომელიც საფუძვლად დაედება წლის ბოლოს მისაღებ გადაწყვეტილებას. Სწორედ დეკემბერში გაირკვევა ევროპული პერსპექტივის შემდეგ მიიღებს თუ არა საქართველო ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსს. Razgulis mops mohseneba da raselodeba kartuli mkhare politikuri shepasebebit Megin Arsavitsia kronikis pirdapir eterši. Mohseneba romelsats eurokomisari Oliver Varhey eurokavshiris kveqnebs mimdinare kuiras gaatsnobs sakartvelos Ukrainis da Moldovis momzadebis doneze zogadi tsarmodgenis shekmnas gulisqmobs Moldintan dakavshirebit ukve ketdeba gantskhadebebi opozitsia utsvleli ritorikit atsarmodgenili khelisuflebas akritikeben 12 rekomendatsiis shesrulebis kharisks itsuneben matchoris is opozitsionerebits romlebits am protsesshi saertod ar monatsireobden dghes kidev ertkhel tsades gaimichnat khalkhi da khelisufleba. Eu credeva de mesamu, საქართველოს ყავს პრორუსული ხელისუფლება. Ჩვენ როგორც პასუხისმგებლობიანმა ოპოზიციამ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის და ყველა მოლოდინი უნდა კონდეს იმის რომ ქვეყანა მიიღოს ევროპული სტატუსი. Ამ პირობებში რაცაც ქართული ოცნება აკეთებს რომ თითქმის რეკომენდაციების შესრულება ფაქტურად ჩაგდებულია, მაგრამ შეიძლება რაღაც პირობებით, რაღაც დათქმით საქართველოს კონდეს კანდიდატის სტატუსი. Რატომ? Იმიტომ რომ ეს იყოს გზავნილი მესიჯი რუსეთისთვის, რომ Europa arab irab sa cartolos rusul galuni sonashi datovebas. Rekomendatsiebis shesrulebis nazlshi samtkharot maizda debit imolodinebi ar mak shepasebis tvalsazrisit, tuntsa meore mkhrev tkveni tsit rom chvenma partnerema zalyan kargat itsian kartveli khalkhis neba. Tuki es kveqana miukhedat qolopersa kandidati statusa miigebs, es ikneba mkholod mkholod kartveli khalkhis damsakhureba. Miukhedavat khalkhis survelisa, miukhedavat chemi piradi survelisats rom sakartvelom kandidati statusi miigos, teli es protsesi romsats kartuli osneba აწარმოებს დაწყებული არასრულფასოვანი რეკომენდაციების შესრულებით. Არის მნიშვნელოვანი დამატყოლებელი ნაბიჯები. Eurocomisia se pare moștenăbistin, martorii partidiste, umbrăvesobist, cevre, bimedovne, bendrom, obiectura dikneba, șepase buli, cuenicul, etnis, mierceat, are buli, samușau, idevert, halari, nișnarom, ertadertist, origatat, scotileba, sakartvelos, tuis, candidat, istatus, ismin, džeba, ikneba.
Ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა იმედი, რომ თითოეულ ჩვენს მიერ გადადგმულ ნაბიჯს ექნება ობიექტური შეფასება. Ამის დიდი იმედი გვაქვს დავალოდოთ ზეპირ მოსმენას, იმედი გვაქვს რომ გაჟღერდება ობიექტური შეფასებები თითოეული იმ ნაბიჯის მიმართ, რომელიც გადაიდგა ჩვენი ხელისუფლების მიერ ევროინტეგრაციის მიმართულებით, მათ შორის 12 პუნქტის შესრულების ანაცვლში. ეს 12 რეკომენდაცია, ეგრეთ წოდებული მძამკლები, რომელიც არის მოცემული საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ იყოს შესრულებული და ივნისის ბოლოს ეს პროცესი დასრულებული იქნება. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიცია არ იღებს მონაწილეობას ამ პროცესში, მიუხედავად ამ ყველაფრისა ჩვენ გავაკეთებთ ჩვენს გასაკეთებელს. ეს ჩვენი ქვეყნის დამსახურება იქნება, იმიტომ რომ ამ რთულ გზაზე ხელშესახები ცვლილებები და კონკრეტული გადადგმული ნაბიჯები, რაც იქნა გაკეთებული, ეს ასოცირდება 2012 წლის შემდეგ პერიოდთან. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ იქნება სწორი გადაწყვეტილება მიღებული და ჩვენი ქვეყანა მიიღებს აღნიშნულ სტატუსს. რომელ ოპოზიციას გულისხმობთ? დაშლილებში რო არის და მე ეხა ნაწილ-ნაწილურ რო ამბობენ, რომ უნდა გავერთიანდეთო, ასეთი დაშლილი მანქანით ჩვენ ბრიუსელამდე ვერ ჩავალთ. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რასაც თავად ევროკავშირის ლიდერები ამბობენ და ადასტურებენ, რომ საქართველო იმსახურებს იმას, რომ კანდიდატის სტატუსი მიიღოს და ამისი ოფიციალური შეფასებებიც არსებობს. საქართველოს ის კითხვარები ჩაბარებული აქვს, რის გამოც ნიშანი უნდა დაეწეროს ევროკავშირისგან შემოდგომაზე. სამწუხაროდ მოლოდინი არის 50-50-ზე, იმიტომ რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნება ეს. ზეპირი მოხსენების მიზანი ევროკავშირის ქვეყნების ინფორმირებაა და ის წინ უსწრებს ანალიტიკურ ანგარიშს, რომელიც ოქტომბერში გამოქვეყნდება. პირდაპირ ეთერში მეგინ არსავიძე საუბრობდა. უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ შეიწყალებს თუ არა პრეზიდენტი ნიკა გვარამია სამთემის გარშემო ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტრში გაკეთებული განცხადებები და სასამართლოს გადაწყვეტილება ქართული ოცნების თავმჯდომარემ შეაფასა. ირაკლი კობახიძემ წარსულში გვარამიას მხრიდან ზურაბიშვილის მისამართით გაკეთებული განცხადებები გაიხსენა და იმედი გამოთქვა, რომ წითელი ხაზები არ გადაიკვეთება. გუშინ უზენაესმა სასამართლომ ტელეკომპანიამ მთავარი არხის თანა დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი ნიკა გვარამია პატიმრობაში დატოვა. სასამართლომ დაუშვებლა ცნო გვარამიას ადვოკატის, ასევე კახაბერ დამინიასა და პროკურატურის მიერ შეტანილი საკასაციო საჩივრები. ამ გადაწყვეტილებით კი უზენაესმა სასამართლომ ძალაში დატოვა თბილისის სააპელაციო სასამართლოს 2022 წლის 2 ნოემბრის გადაწყვეტილება. გვარამია მიცოდა, რომ მას კანონიერი ფლობელისთვის ექნებოდა გადასაცემი რუსთავი ორი ისარგებლა ორწლიანი შეჩერების პერიოდით და სწორედ ამ ორ წელიწადში გაძარცვა ტელეკომპანია 7 მილიონი ლარით. შესაბამისად, ამ დანაშაულზე გვარამიასთან ერთად პასუხისმგებელი არიან მაშინდელი პრეზიდენტი, მაშინდელი სახალხო დამცველი, ოპოზიციური პარტიები, ინჯოები და მათი უცხოელი პატრონები, მათ შორის ის ევროპარლამენტარები, რომლებიც დღესაც საუბრობენ ამ საქმესთან დაკავშირებით. გახსოვთ, როგორ მოიხსენიებდა გვარამია სალომე ზურაბიშვილს, როცა ის იყო საპრეზიდენტო კანდიდატი. ხო, ერთი სიტყვა შემიძლია გავიხსენო, მეორეს უბრალოდ არ გავიხსენო, ეთიკური მოსაზრებიდან გამომდინარე უწოდებდა მას რეზიდენტს. თუ სალომე ზურაბიშვილი შეიწყალებს გვარამიას, გამოდის რომ ეთანხმება გვარამიას შეფასებას მის მიმართ. მე დიდი იმედი მაქვს რომ ეს ასე არ მოხდება. Ну პრეზიდენტს აქვს როგორც ჩანს გარკვეული წითელი ხაზები, რაც ძალიან კარგია და იმედია რომ ეს წითელი ხაზები არ გადაიკვეთება. ხალხის ძალა მესამე სექტორისა და ცალკეული პოლიტიკური ჯგუფების დაფინანსების გამჭვირვალობას ითხოვს. მოძრაობის წევრები მორი განცხადებას აქვეყნებენ და წერენ, რომ მნიშვნელოვანია საზოგადოება მიცოდეს, ვინ აფინანსებს რევოლუციურ გეგმას. ხალხის ძალა კვლავ ამერიკის ელჩს აკრიტიკებს და კონკრეტული კითხვებით მიმართავს. NGO-ებისა და აგრესიული პოლიტიკური დაჯგუფებების დაფინანსება კვლავაც გაუმჭვირვალია. დაზუსტებით დღესაც არავინ იცის, ვინ რისთვის და რა თანხით აფინანსებს სირცხვილიას, ფრანკლინის კლუბს, გირჩს, დრუასა და სხვა აგრესიულ და მაპოლარიზებელ ლიბერალურ ფაშისტურ დაჯგუფებებს. შესაბამისად, საზოგადოებამ არც ის იცის კონკრეტულად ვისგან და რა მოცულობით ფინანსდება რევოლუციური გეგმა, რომელზეც რადიკალური დაჯგუფებები დაუფარავად საუბრობენ. რეგიონში არსებული ურთულესი ვითარებისა და უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე რთული გამოცდები არ არის ემსახურება საქართველოსი სიმშვიდის დარღვევის ყველა მცდელობა. თუმცა დარწმუნებული ვართ, რევოლუციური გეგმის ავტორები საქართველოში ვერც რევოლუციას და ვერც მეორე ფრონტს ვერ მოაწყობენ. NGO-ების დაფინანსების გამჭვირვალობის მიუხედავად საზოგადოებას აქვს საერთო წარმოდგენა იმის შესახებ, თუ ვისგან არიან მხარდაჭერილი მაპოლარიზებელი და აგრესიული ლიბერალ ფაშისტური დაჯგუფებები. ქალბატონი კელი დეგნანი ვერასოდეს მალავდა მათ მიმართ განსაკუთრებულ სიმპათიებს, თუმცა რაც მან 3 დღის წინ გააკეთა, ყველაფრის საუკეთესო ილუსტრაცია იყო. დეგნანმა ბორჯომში გაგზავნა ტრანსპორტი და შეშინებული გირჩელები სამოქალაქო აქტივისტებს, საელჩოს კუთვნილი მიკროავტობუსით გამოარიდა. გვინდა დავუსვათ კითხვა კელი დეგნანს, რატომ არასვენებთ ამ ქვეყანას, რატომ აფინანსებთ ანტიეროვნულ
antieclesiur da agresiv liberalur fascistur organizațiebs, atom afinansebs da aghuvebs polarizațias, ratom ukhmnit khelovnur barierebs sakartvelos mer kandidatis statusis miqebas, ratom ar gagaxsendat mediis tavisupleba, rodisats liberal fascistebma sami telekompaniya gamuarchies da ghonisiebis gadageba aukutsales, da bolos gvainteresebs rasalit khelisuplebashi dabrunebuli nats mudzraobisgan isets, rasats kartuli otsneba ar giketebt. Am qoloferma gagvaxsena muaruli khmebi mi shesakheb rom bakurianis tsnobil shekhvatras romozets liberal fascistur partiebs, NGO-ebs da televiziebs revolutsiashi adreningebdit, sagamos tkuens piradat shevertsdit. Ikneb kartul sazogadoebas dasdot patevi da utkhrat, ratom chakhvadit revkomis shekhvatraze bakurianshi. Miukhedavad imisa rom kartul sazogadoebas ukheshi tquili akadret da agentebis amerikuli kanoni rusul kanonat gamoatskhdet, rata revolutsiuri finansebis gamchvreloba agridebinats tavidan khalkhi mains khedabs qolapers. Keli degnanma imdejira ari da pasokhi tkuens legitimur kitkhobs rom misi pasokhis imedi arts amjerat gvaqs. Imedi ახალი ელჩი მაინც გაუწევს ანგარიშს ქართული საზოგადოებისა და ჩვენი ქვეყნის ინტერესებს და შეწყდება ლიბერალ ფაშისტური რევოლუციის დაფინანსება, რისთვისაც ის თანხები იხარჯება, რომელსაც ცინიკურად საქართველოს დახმარებად ნათლავენ. Წერილობითი განცხადების შინაარსი ხალხის ძალის ლიდერებმა დღეს მედიასთანაც განმარტეს, ისაუბრეს ცალკეული ორგანიზაციების დაფინანსებასა და გამჭვირვალობის აუცილებლობაზე. შეფასებები გაკეთდა სახელისუფლებო გუნდშიც. გიორგი აბაზაძე გვერდდება ქრონიკის სტუდიიდან. Levan, Sahari Sprobo Gundis, Sarman Glebe, Ganshada Bishinar, Sara Konkreta Vendar, Skeli Diagnazer, Surti Saupron, Radgan Imecito, Vendro, Momoliel, Chișets, Teba, Kwakanaši, Polarizacija, Sara Tub, Helișeus, Kusaramet, Pirikit, Politicum Harebs, Depolarizacija, Šita Jehmanus, Da Sebe, Matiu Vesitrovi, Dagar, Sahari Steba, Šeurat, Hopeli, Ganshada, Vabida, Bild, Sitroba. Storede, Irtim Tower, Kitrut Mimart, Adresa American Diplomat, Halki Zala, Muri, Ganshada, Bashir, Mind, Recept, Razga, Keteba, Nacional, Rimod, Roba, Iset, Rasat, Vera Keteps, Helis, Kloșim, Kopi, Kartuli, Otsneba, Matija, Sli, Tesari, Sisrom, Sakartulu, Archer, Tom. Halkis zali sam ritorika skartuli usnemis liderebi im argumentit xsnian rom sakartveloshi polarizatsia safinanseben da khars ucharen konkretuli zalebi. Am temashi ar minda shesla matchoris imis gamo rom elchi male sheitsleba. Agar minda saubari tsarsulze, chemtvis mtavaria rom momolshi agar gameordes, as tvkot igre polarizatsiis khardajera, polarizatsiis dafinanseba, chven amaze unda viqot koncentrirebuli, ara im elchi shepasebas romelis uke toebs tavis sanamdeobas, arme tsin unda gavikhedot da imedi unda davitovot rom momolshi ar mokhteba polarizatsiis dafinanseba, polarizatsiis sakhaliseba, sheuratsqopeli ganchadaebis სახალისება, ბილსიტყვების სახალისება, მე დიდი იმედი მაქვს რომ მომავალში ელჩის ხონერად იმყოფება სახალი ელჩის კუთხით ჩვენ ეს იმედი უნდა ქონდეს. ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი პუნქტი რაც არის 12 პუნქტიან გეგმაში, ეს არის პოლარიზაციის შემცირება. თუმცა ეს სამხრივად ვერ მოხდება, მე კიდევ ერთხელ მინდა გამოხატო მზაობა და ვთქვა ის რომ საქართველოს ხელისუფლება მზად არის ამისთვის და არაერთი განცხადება გაგვიკეთებია ჩვენ ამასთან დაკავშირებით თუმცა ამას ჭირდება მეორე მხარე სამხრივად ვერ მოხდება ეს და ძალიან გულდასაწყვეტია და ცუდია რომ ამისკენ არ იდგმება კონკრეტული ნაბიჯი მეტიც ხდება კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციების სახალისება ფინანსურად რომლებიც დაკავებული არიან ძალადობით რას გააკეთებდა ნაციონალური მოძრაობა ისეც რასაც დღეს ვერ აკეთებს ამ შემთხვევაში ხელისუფლებაში ყოფი ქართული ოცნება მე მაქვს პასუხი ამასთან დაკავშირებით. პირდაპირ თქვა რომ დღეს რომ ყოფილიყო მთავრობაში სააკაშვილი, ის გაბედავდა რუსეთთან ომს და დღევანდელი ხელისუფლება ვერ გაბედავს რუსეთთან ომს. ეს არის თავისუფლები არისტოვიჩის ან უკრაინის თანამდებობის პირის არაერთი განცხადება. უნივერსიტეტში რომ შედის რადიკალური ჯგუფის წარმომადგენლები, რომლის დაფინანსებაც უკვე დადასტურდა. Და აბულინგებს ლექტორს. ამერიკის ელჩის განცხადება იყო რომ მიუხედავად განსხვავებული პოლიტიკის არ უნდა იყოს ასეთი ბულინგი. საზოგადოებრივმა მოძრაობა ხალხის ძალამ ამერიკელი დიპლომატი კელი დეგნანი მაპოლარიზებელი ჯგუფების მხარდაჭერაში დაადანაშაულა მათივე სიტყვებით ეს გამოიხატება ანტიეროვნული, ანტიეკლესიური და აგრესიული ლიბერალ-ფაშისტური ორგანიზაციების დაფინანსებით. მადლობა, ეს იყო გიორგი აბაზაძე. Cartulii Otsneba regionului, partiului conferenței Vișatareva, Scanagzops, martului partei Slidere, Bishida, Cartul și Imhopebienda, partei Sadgulubrivi, organizației Seureps Hudebia. Cartulii Otsneba, partiului conferenței Spargleb și Airceven, raionului organizației Stamjdomareb, Sada, Biuros Seureps, Hașurși, Karel Sada, Kaspși. Stamjdomareb, candidate, bat Samiwe, municipalitate, Cimmerebiarian, Zardgenili. Șehodrau Kochatar, da Gorși, Sul Kwechnis, Maștavit, Cartulii Otsneba, Samuț, da Samet, partiul conferenței Scamartaus.
დღეს სამი კონფერენცია გამართება ხაშურში, ქარელში და კასპში. Am შემთხვევაშიც ავირჩევთ ჩვენ პარტიული ორგანიზაციის თავმჯდომარეებს, ასევე ბიუროს წევრებს, 9 წევრის შემადგენლობით აირჩევათ თითოეულ ორგანიზაციაში, პარტიული ბიურო რაც შეეხება თავმჯდომარეებს, ამ შემთხვევაში, სამივე შემთხვევაში მუნიციპალიტეტების მერები არიან წარგენილი თავმჯდომარის პოზიციაზე და დარწმუნებული ვართ, რომ იქნება პარტიული აქტივის ხარდაჭერა მათ მიერ. ეს პროცესი გაგრძელდება მთელი ქვეყნის მასშტაბით, ვაპირებთ ყველგან ჩავიდეთ, შევხვდეთ ჩვენ ამურჩეველს, შევხვდეთ ადგილობრივ მოსახლეობას, მოვისმინოთ კიდევ ერთხელ რა გამოწვევებია, რა პრობლემებია, გავაცნოთ ჩვენი ხედვები, სამომავლო გეგმები და შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ დაწყებული გვაქვს უკვე მზადება 2024 წლის არჩევნებისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. Premier-ministrul Irakli Gharibashvili emarproperties damfuznebelsa da martvel direktor shekhta mkharebma svadasva sferoshi proektebis ganxortsielebaze imsjeles. Aksanishnavia rom konkretuli proektebis shestavlis miznit kompaniis sarmomadgenlebi sakartveloshi uge ramdenjerme imqopebotnen. Irakli Gharibashvilma aghnishna rom sakartvelos mtavroba miesalmeba kveqanashi emarproperties mkhridan investerebis survels. MR Property, მრავალი ეროვნული უძრავი ქონების განვითარების კომპანია, რომელიც არაბთა გაერთიანებულ საამიროებში მდებარეობს. Კომპანია 30 მილიარდზე მეტი ოდენობის აქტივს ფლობს მსოფლიოს მასშტაბით და აზიის, ევროპისა და ჩრდილოეთ ამერიკის არაერთ ქვეყანაში ოპერირებს. Premier-ministrul ხელმძღვანელობით demografiul საკითხთა განხილველი საბჭოს ხდომა გაიმართა, მიღებული გადაწყვეტილების თანახმად ჩამოყალიბდება ministrების მოადგილებისგან შემდგარი სამუშაო ჯგუფი, რომელიც უმოკლეს ვადაში demografiული ტენდენციების გაუმჯობესების მიზნით კონკრეტულ პაკეტს მოამზადებს. Სხდომაზე განიხილეს დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესების ხელშემწყობი ღონისძიებები, რეკომენდაციები და ინიციატივები. Იმსჯელეს ჯანდაცვის, სოციალური სფეროს, დასაქმების ხელშეწყობის, განსახლებისა და მიგრაციის კუთხით არსებულ ინიციატივებზე. Საბჭომ განიხილა საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკათა სტრატეგიები, რაც ხელს უწყობს დემოგრაფიული ტენდენციების გაუმჯობესებას. Ჩამოყალიბდება მინისტრის მოადგილეებისგან შექმნილი სამუშაო ჯგუფი, რომელიც უმოკლეს ვადაში მოამზადებს კონკრეტულ პაკეტს, რაც იქნება ყველაზე მეტად მისაღები საქართველოს რეალობის გათვალისწინებით, იქნება ოჯახის გაძლიერების პოლიტიკაზე ორიენტირებული და ჩამოაყალიბებს იმ კონკრეტულ რეკომენდაციებს, რაც შემდეგ აისახება პროგრამებში იმისთვის, რომ ხელი შეუწყოთ სხვადასხვა მიმართულებით დემოგრაფიული ტენდენციების გაუმჯობესებას. Bruno Mars-ის კონცერტზე დასასწრები ბილეთების ნახევარზე მეტი უკვე გაყიდულია. Საქართველოს გარდა ბილეთებს ყიდულობენ რეგიონისა და ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან, ასევე შეერთებული შტატებიდან. Ბილეთის ფასი 125-დან 1450 ლარამდე მერყევს, თუმცა Starring George-ის პარტნიორობის ფარგლებში რამდენიმე ტიპის ფასდაკლებაც მოქმედებს. Თბილისი Bruno Mars-ის კონცერტს 1 ოქტომბერს დინამო არენაზე უმასპინძლებს. Gasaqidi biletebis nakhvari ukve gaqidulia da amit Imagine Dragons-is rekordits ჩვენივე თავს თავიდან დაუმყარეთ, იმიტომ რომ დაახლოებით იდენტური რაოდენობის ბილეთები 3 საათის განმავლობაში გაიყიდა. შესაბამისად, თუ კიდე ვინმე ჯერ არ აქვს გადაწყვეტილი ბილეთის ყიდვა, ახლავე უნდა ადგეს და ჩაუსაფრთეს ყველა პლატფორმა, სადაც ბილეთები იყიდება და დამატებით კიდევ რაც შემიძლია გაგიზიაროთ, არის ის, რომ მსგავსი ტიპის მასშტაბის კონცერტი ჯერ ხომ არ ჩატარებულა საქართველოში, მაგრამ მსგავსი ტიპის სანახაობაც გულისხმობ კონცერტს როგორც ასეთ შოუს. Საქართველოში კი არ ჯერ კიდევ ამიერკავკასიაში არ ჩატარებულა. Გომბორის გზას რეაბილიტაცია უტარდება, პროექტის შესაბამისად გათვალისწინებული ასფალტ-ბეტონის საფარის დაგება, 6 ხიდის განახლება, ახალი წყალგამტარი მილებისა და რკინა-ბეტონის ქვედა და ზედა საყრდენი კედლების მოწყობა. Ასევე გატარდება მეწყერ საწინააღმდეგო ღონისძიებები, შეკეთდება ტროტუარი, მიერთებები და ადგილობრივი შესასვლელები, ავტობუსის გასაჩერებელი მოედანი და ავტოპავლიონი. Ჩატარდება საგზაო ნიშნების მოწყობისა და გზის ჰორიზონტალური მონიშნვის სამუშაოებიც. Პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. Სამუშაოების დასრულება კი 2024 წლის შემოდგომაზე იგეგმება. Ამ დროისთვის კახეთში, ჯამში 25 პროექტი მიმდინარეობს, საიდანაც 4 ქაროსნული გზის მშენებლობის პროექტია. 23 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, რომლის ფარგლებშიც მეწყრების პრევენციის სამუშაოები არის გათვალისწინებული საკმაოდ დიდი მოცულობით. ხიმინჯების თვალსაჩინო 80% მოწყობილია, რა ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი არის. Ისევე როგორც
Chelonul nagebobebis mimartule bida ceve. Cargi progresia, mtelianobashi, proiecti, gegmișe seba misat, horci el deba. Reabilitația, italisi nebda, chelonul nagebobebis, ori metrule, adgili sada, spada s-a usat hoibis, dormebis ca un job seba. Italian activurat mușaus compania, midis vakisi șetula, nagza, savaraudot, rozaud, hitlis, bolos, ihneva gasi. Arăsul tonul nebit vacero bisfacție, poliția mirtia de amieni da, ca vagamuzie bit dat gindarom pral de buli, arăsul tonul gerebi șromit exploatația sistematura de ceoda. Matnagui surne bidan schoada schoan nifti, șegrobas de ceabareba saidzuleb de gamu mușeobul tanhaske srula disagutrebda. Și ne gândesc că sa ministru Snovit, bral de buli, arăsul tonul nebis fizicura de cusor de voda. Dar așa ulit tocmai idan ciudmet lam de vadit vadim roba situație. Საქართველოს კონკურენციის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე დონური და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდა ღონისძიების ფარგლებში მხარებმა სამომავლო თანამშრომლობაზე სააგენტოს მიერ მომზადებულ ინიციატივებსა და მიღწეულ შედეგებზე იმშელეს. სააგენტო სამომავლოდაც გააგრძელებს აქტიურ თანამშრომლობას საერთაშორისო ორგანიზაციებთან. Chiar comunicația are zile mișnolovani, ca un dinare care dă drum. Concurenții seronului să agentoștui prioritatea lui a sărcșor să zică două băsți scăvat snot. Iți mihcăve vidașe de gebi, romelit cum conda bolotels, garda amisa, tarmovat ginut randenime. Cine da deba, romelit, șem dugom cum tânășom lobistui saris, zile mișnolovani. Oretas patrumetit zile dan dremde. Concurenții se rând lui agentos mi-a gânghorțele buli are erti mișnălăvani. Bazris Mokuleva da monitoringi. USAID საქართველო კონკურენციის აგენტოს თანამშრომლობს როგორც პარტნიორთან, გვაქვს სხვადასხვა მიმართულებით პროექტები. დღევანდელი დღის მიზანი არის რომ გავიგოთ სად არის კონკურენციის აგენტო, რა გეგმები აქვს და დავინახოთ სად არის მომავალი თანამშრომლობის პოტენციალი. Განათლების მინისტრის მოადგილის ხელმძღვანელობით 2023 წლის გამოცდების საორგანიზაციო ჯგუფის ხდომა გაიმართა. ჯგუფის წევრებმა გამოცდების მზადებასთან დაკავშირებული საკითხები დეტალურად განიხილეს. მიმდინარე კვირიდან შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი 24 საგამოცდო ცენტრის შესაბამისი ინვენტარით აღჭურვას დაიწყებს. Ამ ეტაპზე უკვე მიმდინარეობს საგამოცდო ცენტრებში ვიდეო კამერების მონტაჟი, ასევე კომპიუტერული და ელექტროქსელის დასამონტაჟებლად საჭირო მასალების ტრანსპორტირება. Განათლების და მეცნიერების სამინისტრო სრულად არის საავადმყოფოში, რომ საგამოცდო პროცესი წარიმართოს ნორმალურ პირობებში. Დღეს ჩვენ პარტნიორ უწყებებთან ერთად შევიკრიბეთ და ვიმშელეთ საორგანიზაციო და ლოჯისტიკურ საკითხებზე, რომ მთელი საგამოცდო პროცესი შეუფერხებლად წარიმართოს. ყველა საგამოცდო ცენტრი მზად არის უკვე აბიტურიენტების მისაღებად, ეხლა ტექნიკის დამონტაჟება მიმდინარეობს. Უკვე შერჩეული არიან მეთვალყურეებიც, საგამოცდო ტესტები ცხადია თავისთავად უკვე მზად არის. Ასე რომ ყველანაირი სიტუაცია, ყველანაირი გარემო იქნება შექმნილი იმისთვის, რომ გამოსაცდელებმა თავი კომფორტულად იგრძნონ. Უახლოეს დღეებში უკვე გამოსაცდელები შეძლებენ ამობეჭდნენ საგამოცდო ბარათები, როგორც იცით, საგამოცდო ბარათი პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტთან ერთად გახდა ის მთავარი აუცილებელი საბუთი, რაც უნდა იქონიოს აბიტურიენტმა. Როდესაც ის გამოცდაზე გამოცხადდება, აქვევე თქვი მიაქციონ ყურადღება იმ საგამოცდო ცენტრს, რომელიც საგამოცდო ცენტრში არიან გათავსებული, რომელ დღესაოდ გამოცდა, რომელი სესია. Ქრონიკა რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დაბრუნდება. Რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში უბრუნდებით. Რუსეთმა უკრაინის ქალაქებზე მორიგი მასირებული საჰაერო შეტევა მიიტანა. Თავდაცვის სისტემებმა 35 კამიკაძე დრონიდან 32-ის განეიტრალება შეძლეს. კიევში დრონების ნაწილებმა რამდენიმე კერძო სახლიც დააზიანა. Აფეთქებების ხმა ისმოდა ქალაქ ლვოვში, სადაც სამი დრონი კრიტიკული ინფრასტრუქტურის ობიექტებს მოხვდა. საჰაერო ძალების განმარტებით უკრაინას ჰაერსაწინააღმდეგო სისტემები არ ყოფნის, რათა ლვოვის მიმართულებით მტრის იერიშები მოიგერიო. Rusul irakete bisam izne gahta Zaporojie sa da sumi solkevic. Ucraineli deputatebi საერთაშორისო ორგანიზაციებს მოუწოდებენ ბელარუსი აგრესორ სახელმწიფოდ აღიარონ. Შესაბამისი დადგენილების პროექტი უმაღლეს რადაში დეპუტატების ერთმა ჯგუფმა დაარეგისტრირა. Ტექსტში ნათქვამია, რომ ბელარუსი რუსეთს უფლებას აძლევს საკუთარი ტერიტორია უკრაინის წინააღმდეგ ომისთვის გამოიყენოს.
Amis garda radis deputatebi Gairos da Eurokavshirs moutsodeben Minsks iuridiuli pasuxismgebloba daakisros. Ukrainis parlamentis tsevrebis natsili khelisuflebas Minsktan diplomatiuri urtiertobebis gatsqvatiskenats moutsodebs. Ucraina se urcă ușerși gazeuri ane baze, mola pară că pe vizda s-a trecut să ciro, Schwedi motxoni din ametabzem, xolot oriax dagba copile bol. Informația s-a gândit Reuters, European magal chinoz nebze dag nobitar celebs. Eurocomisia Ucraina zero gort, Eurobis candidat sahamte poze, pirul izde pirișe paseba, ot da oriuni sunde zarmuat chinoz. Reuters s-a informații, ce paseba și xazgas mulik nebarom, Kiev se urcă ușerși Schwedi pirobita noriax chestrule boli, kerzot, sa samartul reformisa da, medis canum deblovis kotrit. Reuters is garoebi aseve atsxadeben rom shefasebisas quratqeba Ukrainis mier miqtseul progreses gamkhuldeba. NATO-s zalebi Kosovoshi nebismieri scenaris ganvitarebistvis mzadarian, amis shesakheb Kosovoshi galagebuli NATO-s jarebis metaurma ganatsxada. Angelo Michel Ristusias ganmartebit miuxedevat imisa rom ukanasknel dghebshi Kosovosa da Serbets choris dadzabuloba shemsubukta arsebobs eskalatsiis riski. Ჩრდილო ატლანტიკური ალიანსი მხარეებს ვითარების პოლიტიკური გადაწყვეტისა და დეესკალაციისკენ მოუწოდებს. Kosovo-ს ჩრდილოეთ ნაწილში, რომელიც უმეტესად ეთნიკური სერბებითაა დასახლებული, ვითარება გასულ თვეს მას შემდეგ დაიძაბა, რაც Kosovo-ს მთავრობამ იქ ეთნიკურად ალბანელი მერები დანიშნა თანამდებობაზე. Titanicii Sanahava de Atlantic Oceană și Mțire Zomistral Kweșa Navi Ceasul Turistev Sandrom de EZB Navi Huti Adamian Imhopeba, Maciori Sori Pakistaneli da Erti Britaneli Businessmeni, Aseve Prangim Kulevari da Ocean Gates Ahmasulubeli Directori. Zgalkweș Mugzaurovic Zatrabidan da Hlubit Ursa, ci Matan Contacti Gatrda. Echipajii Zeureb Sadam Gzaurev Zgalkweș Hopnistuis da Hlubit Utritris Jangbadiaut. Zgalkweșa Navi Kuiras Gaucinarda. Mat musadzebnat Atlantis Okeaneshi Amerikis Shertebuli Shtatebisa da Kanadis samdzebro samashvelo jgupebi mushaoben. Ez bolo informatsia iqo am droistvis, kronika ur saatse dasrulebulia, dghis qvela siakhles ki gaitsanit imedi news-shinze. Nakhobis.